იქ რა ხდება იმ მაკედონელების ჯარში, რომლებსაც სტატუსი ჩამოართვეს და ბრბოდ აქცია. სტატუსი აღარა. მათი სამსახური გააუქმა ისე, რომ არც აჩუქრები, არც ჯამაღი, არაფერი კისერი გიდახიათ, სადაც გინდათ იქცავთ. აცალაკით. იმათმა ხო გაიგეს ახლა აზიელების ბანაკში რა ხდება, არის ყიჟინა, ზეიმი. ესენი არიან ჭაბნელებულში სხელდან, სარდლებიც გაექცნენ. უთulis ასეთ რამეს. ალექსანდრე მაკედონელს. დამემორჩილეთ უპირობოდ. პირობას უთulis. დამემორჩილეთ უპირობოდ. შეასრულეთ ყველა ჩემი ბრძანება. ამას თუ არ იზამთ, წაეთრიეთ. მაგრამ თუ ამასაც არ იზამთ, მაშინ თქვენ შორის სარდლები აირჩიეთ და აგერ ვართ პირისპირ და გამოდით და ვიომოთ ერთმანეთში. მე ჩემი აზიელები და თქვენ ხო მაგრები ხართ, ჩემზე მაგრები ხართ. სარდლები აირჩიეთ და აი ველზე ვართ. ვიომოთ. ღმერთები გაარკვევენ ვინ არის მართალი. ალექსანდრე ეუბნება თავის არმიას ფაქტობრივად. მაკედონელებს ეუბნება. მაკედონელებს შეუტავა. ის ჰიფასისი აქვს გამოყოლილი ბოღმა. ჰიფასისზე დარწმუნდა რომ ეს ჯარი უკვე აღარ არის. ეს არის გუშინდელი დღე.